მთავარი მენიუდან ჟურნალში მოსახვედრად საჭირო დავირჩიოთ მენიუს პუნქტი ჟურნალი, რომლის დაწოლის შემდგომაც სისტემა მოგვთხოვს დავაკონკრეტოთ თუ რომელი კლასის, რომელი საგნის ჟურნალის დათვალიერება გვსურს. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ მე-5 კლასის ქართული ენისა და ლიტერატურის ჟურნალი. სისტემა ავტომატურად გადაგვიმასამებს ამ ჟურნალის მიმდინარე გაკვეთილზე, ანუ გაკვეთილი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, ან ბოლო გაკვეთილი, რაც ამ კლასთან, ამ საგანში პედაგოგს ქონია. ამ შემთხვევაში ეს არის სამშაბათის 3 დეკემბრის გაკვეთილი მე-5 კლასთან ქართულისა და ლიტერატურაში, რომელიც 10 საათსა და 20 წუთზე დაწყებულა და 11 საათსა და 05 წუთზე დასრულებულა. ჟურნალში ვხედავთ მოსწავლეთა სიას, კლასის მოსწავლეთა სიას, რომელიც ამ პედაგოგთან გადიან ქართულისა და ლიტერატურას. შემდეგ გრაფაში დასწრებას თითოული მოსწავლე ესწრებოდა თუ არა ამ გაკვეთილს და განმავითარებელი შეფასებების გრაფას, ანუ თემების მიხედვით თუ რა შეფასება, რა პროგრესული შეფასება დაუწერა პედაგოგმა კონკრეტულ მოსწავლეს. ამ შემთხვევაში ხედავთ, რომ დვალიშვილი გვანცასთვის პედაგოგს დაწერილი აქვს მე-7 თემასთან დაკავშირებით განმავითარებელი შეფასება, სურგულაძე მარიამთან მე-3 თემასთან დაკავშირებით, ტყეშელაშვილი დილესთან კი პირველ თემასთან დაკავშირებით. დასწრების აღსარიცხავად საჭიროა უბრალოდ თითოეული მოსწავლის გასწვრივ დავკლიკოთ ღილაკზე და შესაბამის ღილაკზე, მაგალითად ამ შემთხვევაში ერთი კლიკით ჟავანაძე მურაც დავუფიქსირეთ გაცდენა მიმდინარე გაკვეთილზე, ან დავარედაქტირეთ ეს გაცდენა, ანუ დასწრება დავუფიქსირეთ შემდეგი კლიკით. აგრეთვე ჟურნალს გააჩნია ნავიგაციის კომპონენტები, რომლითაც მოძრაოთ ერთი გაკვეთილიდან მეორეზე. მაგალითად, მარცხენა ღილაკით გადავინაცვლებთ 2 დეკემბრის გაკვეთილზე, კიდევ მარცხენა ღილაკით დაწოლით წინა გაკვეთილზე, ანუ 30 ნოემბრის გაკვეთილზე და ასე შემდეგ. ჟურნალში ისრებით მოძრაობთ გაკვეთილიდან გაკვეთილამდე და არა კალენდარული დღეების მიხედვით. ისევე როგორც ფიზიკურ ჟურნალში არის შესაძლებელი გვერდის გადაფურცლა. განმავითარებელი შეფასების დასაწერად რომელიმე მოსწავლის გასწვრივ დავკლიკავთ ღილაკზე, შესაბამის გრაფაში ღილაკზე პლუს და გამოვა შესაბამისი კითხვარი ამ საგანში პირველივე თემის, რაც ამ მოსწავლისთვის არის განკუთვნილი, ანუ ჯერ არ შეგვიფასებია ამ თემაზეში მოსწავლის პროგრესი. ამ შემთხვევაში ცაგარეიშვილი გიას განმავითარებელი შეფასების დაწერის კითხვარში ვიმყოფებით. თემა პირველი, საგანი, როგორც გახსოვთ, ქართული ენა და ლიტერატურა. პედაგოგი პასუხობს თითოეული კითხვებს და ბოლოს უწერს კომენტარს, რომელიც სავალდებულოა. აწება ღილაკს დამატება, რომლის შედეგადაც ცაგარეიშვილი გიას გასწრივ დავინახეთ თემის სახელი, თემის ნომერი და შესაბამისად, ანუ ეს ღილაკი გალურჯდა, რაც მანიშნებელია იმისა, რომ თემა პირველში 3 დეკემბერს უკვე პედაგოგმა გიას დაუწერა განმავითარებელი შეფასება. მისი ხილვა, თავად ამ შეფასების ხილვა, შესაძლებელია ამ შეფასებას დაკლიკვით და მთლიანი კითხვის დათვალიერება შეუგვიძლია. გარკვეულ პერიოდში პედაგოგს შეუძლია დაარედაქტიროს აღნიშნული კითხვარი, თუ რაიმე უზუსტობა დაუსვა ღილაკზე რედაქტირება დაწონით. კითხვარი გადადის რედაქტირების რეჟიმში, ნებისმიერი რაღაცის შეცვლა შეუძლია. და რედაქტირების დასრულებისას პედაგოგი აწება ისევ ღილაკს შენახვა, დააფიქსირებს ცვლილებებს და უკან დაბრუნდება ჟურნალში. პედაგოგებს აქვს საშუალება დაწერონ აგრეთვე განსაზღვრული შეფასებები, ოღონდ როგორც მოგიხსენებათ, განსაზღვრული შეფასება იწერება მე-5 კლასის მეორე სემესტრიდან ზევით. ამისათვის მოდით შევცვალოთ და მე-5 კლასის ქართული ენა და ლიტერატურის ჟურნალის ნაგებად გავაღოთ
მე-6 კლასის ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების ჟურნალი. ესეც ის საგანია მოგახსენებათ, რომელსაც ქალბატონი ნინო ამ შემთხვევაში ასწავლის ამ კლასს. მე-6 კლასის ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების ჟურნალიც გამოიყურება იგივენაირად, ერთი განსხვავებით, რომ მას აქვს კიდევ ერთი გრაფა დამატებული განკუთვნილი განსაზღვრული შეფასებებისთვის. ნავიგაციის კომპონენტი, თქვათ, შეგვიძლია ავირჩიოთ სასურველი გაკვეთილი, ამ შემთხვევაში 2 დეკემბრის გაკვეთილი და თქვათ სურგულაძე ლუკას დავუწეროთ განსაზღვრული შეფასება. ვაწვევით შესაბამის გრაფაში relax plus. ამ დიალოგურ ფანჯარაში უნდა ავირჩიოთ შეფასების ტიპი. სისტემას გააჩნია შეფასების სხვადასხვა ტიპები. ამ შემთხვევაში სისტემა გვთავაზობს შევაფასოთ ლუკა საკლასო სამუშაოში, ან დამოუკიდებელ სამუშაოში, ან ორივეში ერთად. მაგალითად, ლუკას საკლასო სამუშაოში სიტყვაზე პედაგოგმა დაუწერა 9-იანი და აქვე შეუძლია რაიმე კომენტარი დაუწეროს მის ნაშრომთან დაკავშირებით. სატესტო კომენტარი 2, რომელსაც შემდგომში ლუკას მშობელი ნახავს, ან თვითონ პედაგოგს ექნება რაიმე ტიპის სამახსოვროდ ჩანიშნული მის აქტივობასთან დაკავშირებით და დაუწეროს კიდევ ერთი შეფასება, მაგალითად ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი სამუშაოსთვის 10-იანი და ოჩახ და ასე შემდეგ. შეფასების, განსაზღვრული შეფასების ტიპები, რომელსაც სისტემა გვაწერინებს, განსხვავდება იმის და მიხედვით, თუ რა ტიპის გაკვეთილზე ვიმყოფებით. ამ შემთხვევაში ვიმყოფებოდით ჩვეულებრივ გაკვეთილზე, სადაც სისტემა გვთავაზობს დაუწეროთ დამოუკიდებელი სამუშაო ტიპის განსაზღვრული შეფასება, ან შევაფასოთ მისი საკლასო სამუშაო, მოსწავლის საკლასო სამუშაო. თუმცა თუ ვიმყოფებთ, თუ სისტემაში მოვნიშნავდით შემაჯამებელი წერის დღეს, მაშინ სისტემა შემოგთავაზება აგრეთვე შემაჯამებელი ტიპის შეფასების დაწერის საშუალებას და ასე შემდეგ. თითოეული შეფასების ტიპი განსხვავებული ფერებით გამოისახება სისტემაში, რათა პედაგოგი ან მომხმარებელი ნებისმიერი ადვილად, თქვათ, ეძებდეს შეფასების ტიპებს ჟურნალში. პედაგოგს აქვს საშუალება დაარედაქტიროს განსაზღვრული შეფასებაც, მათ შორის სასურველ შეფასებაზე დაწოლით, ამოსულ დიალოგურ ფანჯარაში დააწვეს ღილაკს რედაქტირება, შეცვალოს ნებისმიერი რამ, რაც მას სურს, ან უბრალოდ წაშალოს შესაბამისი ღილაკის გამოყენებით ჩანაწერი. Ну, ამ შემთხვევაში, თქვათ, 10-იანის მაგევრად დავწერ 9-იანს და დავაწები ისევ შენახვას, რომლის შემთხვევაში შემდეგაც სისტემა შემეკითხება ნამდვილად გსურს თუ არა შეფასების რედაქტირება, თუ დავეთანხმებით, აღნიშნული ნიშანი გადაკეთება 9-იანად. Да, მაგალითად, თქვათ, მეორე ნიშანი წავშალოთ, ვაწვევით ისევ დათვალიერების რეჟიმში აღნიშნულ შეფასებას, ვაწვევით რედაქტირებას, შემდეგ ვაწვევით წაშლას, სისტემა გვეკითხება დარწმუნებული ვართ თუ არა, რომ გვინდა აღნიშნული შეფასების წასვლა, თუ დავეთანხმებით, შეფასება წაიშლება.